და პორიე მაკგრეგორში მაკგრეგორზე საკმაოდ დარწმუნებით კი შეგვიძლია. რა რა კუთხით მიცემდი მაკგრეგორს უპირატესობას? უფრო მაღალი კლასის მებრძოლია ჩემი აზრით. რაღაც აი რაღაც ის აქვს რაც პორიერი პორიას გალახავს რა. რაღაცა აქვს ის ფაქტორი გაჭი. ის ფაქტორი სნაიპერია. ხო, მოხდება ჩემი აზრით მოხდება მაგაში, მაგრამ ის ფაქტორიც არის თქვათ, რომ პორიე უფრო მრავალფეროვანია ვიდრე მაკგრეგორი მაგალითად. კი. მაგრამ ჩემი აზრით ისეთ რაღაცაზე დაიჭერს, რაც ნუღოთ ნოკაუტი ის გაუწიოს იმ და იმ მარცხენა ხელს ერთი სიტყვით. ჩემი აზრით. და არსენალს რო შეხედო, თითქოს და პორიეს უფრო მეტი არსენალი აქვს. აბსოლუტურად. ხო, ჭიდაობაში უფრო მეტი მარშალ არტისტია. ხო, უფრო შერეულ თორძულის მეძებელია ვიდრე მაგრეგორი. კი. კი. ხო, ნუ ხშირ შემთხვევაში ხე შავი კამარი არ არის იმის მეტყველი რომ აი მართლა იმ დონი შავი კამარია, მაგრამ. კი ბატონო, მაგრამ UFC-ში სამი შენები აქვს. ხო, პორიემ უბრალოდ პრაქტიკაში გვაჩვენა რომ რაც აქვს ის სიმსახურეა. უფრო მეტი იარაღი აქვს. ხო, უფრო მეტი იარაღია, ხი. ხო, ნუ მას სნაიპერი აქვს კონორს და რომ თუ მოხვდება, მოხვდება და მე გარდნოს და იგრძნობს. არ როგორ მინდა რომ არ დამთავრდეს, ხა ბიჭებას ხო ეს და შენც ეს ხე ნოკაუტ არ მინდა რომ ნოკაუტი დამთავრდეს. 5 გინდა, 5 რაუნდი. ნუ აი ყოველშვე 4 მაინც იყოს. ნუ ზან აი მაღალი დონის ორიო მაღალი დონის სტრაიკერია. კი. და სანახაობრივად იქნება, ნუ აი ძალიან ლამაზი ბრძოლა იქნება სანახაობრივად. არა ხო, 30 წამში დამთავრდეს ძალიან მეწყინება, ხა იმართლა არ მინდა რომ იგეგრებოდეს.